Stafet kërtokurën dila, ka stafet stane garatit të lindazga. Simbolës ulusave, baton, stakarës, eroshi, stakmianova. Se ve pulani sa që kazi, që mu mënu. Këtë për të të stafet gatë, orë të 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 დღეს ჩვენი ვეტერანი ფეხბურთელის როლან ნასკიდაშვილის საიუბილეო დღეა. მას 70 წელი შეუსრულდა. გორის მუნიციპალიტეტის სახელით ჩვენ მას მიულოცეთ ეს ღირსშესანიშნავი თარიღი. გადავეცით მადლობისიგელი და ფულადი ჯილდო. დღევანდელი დღე ღირსშესანიშნავი დღე არის. არ არსებობს ფეხბურთში ადამიანი, რომელიც არ ფიქრობდეს, როდესაც დგება დრო კარიერის დასასრულის. Და ყველაზე დასაფასებელია ის, რომ კარიერის დასასრულს და განსაკუთრებით 70 წლის თავს მთელი ქალაქი ფეხზე ადგომით მიესალმება. ამას დაურთოთ ის, რომ მთელი ქალაქის ხელმძღვანელობა, მაყურებელი, გორის დილა, გორის გორი, ფედერაციები, პრეზიდენტები, ყველა მთავრობა, ვინც არიან საგრებულო, ყველამ გულთან მიიტანა ეს ღირსშესანიშნავი დღე და მინდა მეც შევუერთდე, რა თქმა უნდა, ამ მილოცვას. და ბატონულად კიდე ერთხელ ერთად ჩვენთან ერთად ფეხბურთისთვის ძალიან ბევრი ხანი ეცოცხლოს და კიდე ემოღვაწეოს ისე როგორც თვითონ გაუხარდება.